ამ წუთებში ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე ჯგუფები Road Radio Soundlab-ი დამოკიდება ქარში კონცერტს მართავენ. აღნიშნული ჯგუფები აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს პროგრამის კულტურული ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის კონკურსის გამარჯვებულები არიან. საღამოზე მონაწილეობას მიიღებენ ამავე კონკურსის 2016 წლის გამარჯვებული ბენდები Groove Phoenix-ი და Melomaniac-ი. სპეციალური სტუმრის სტატუსით კი დღეს ლუკა ზაქარიაძე და დათო ევგენიძე იმღერებენ. კონცერტები 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, ანუ როგორც Soundlab-ი გამოსულიყავთ ამ კონკურსზე ზოგადად, იმიტომ რომ აქამდე უკრავდით როგორც ესეთი cover მუსიკას და დავაუწყიდეთ, რომ აი ახალი ესეთი პროექტი გამოცხადდა კულტურის სამინისტროსგან, რომ აი საკუთარი საავტორო მუსიკით გამოსულიყავით და ამ გზას გავყოლოდით. ამიტომ ეს კონცერტი მნიშვნელოვანია ჩვენთვის. უკრავთ პოსტ ალტერნატივა, ამერიკული როკენროლი. უკვე მეორე წელია ხორციელდება ადგილობრივი ბენდების ხელშეწყობის პროექტი, რომელიც ითვალისწინებს იმ ბენდებისათვის, რომლებიც საავტორო მუსიკას ქმნიან, ბრენდბუქის შექმნას, ასევე მათთვის ფოტოსესიის, სტუდიური ჩანაწერის გაკეთებას და რასაკვირველია, კონცერტებით გვირგვინდება მთელი ეს პროექტი. მიმდინარე წელს ყავს 3 გამარჯვებული და დღეს ხვალდა ზეგ ანბანის კოშკთან წარმოდგენილი იქნება კონცერტები, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს აკე Soundlab-იდან, აგრეთვე მოგონება ქარში და Road Radio.